გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. საღამოშიდობისა მოგესალმებით რადიო იმედის ღია ეთერში ვიწყებთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს. მე ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს თვითმმართველი ქალაქების სტატუსის გაუქმების შესახებ ვისაუბრებთ. ინტერაქტივისტვის განკუთვნილი შეკითხვა, როგორ ფიქრობთ, უნდა გაუქმდეს თუ არა 7 თვითმმართველი ქალაქისთვის სტატუსი 298-1188-292-1199. ინტერაქტივისტვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრები გახლავთ. გორი, თელავი, ზუგდიდი, ოზურგეთი, ახალციხე, ამბროლაური, მცხეთა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე და რეგიონული განვითარების მინისტრი არასამთავრობო სექტორს თვითმმართველობის სფეროში დაგეგმილ რეფორმას აცნობს. რობალავიძის განცხადებით, ჩვენ არაერთხელ ვთქვით, რომ დეცენტრალიზაციის პრინციპები მივიღეთ 2014 წელს, რეგიონებში გვაქვს მუნიციპალიტეტები, სადაც ყავს არჩეული მერები და გამგებლები. ამ რეფორმების შემდეგ ყველგან გვეყოლება მერები. ასევე რეგიონებში ყავს არჩეული საკრებულოები. ამით დეცენტრალიზაციის ძირითადი პრინციპები მიღებული გვაქვს და ის რომ უფრო მეტად გამყარდეს პრინციპები გადაგვაქვს კონსტიტუციაში. დეცენტრალიზაციის ძირითადი სიკეთეები მოსახლეობამ რომ იგრძნოს, ამისათვის ადგილზე არის უკეთესი მმართველობა საჭირო და ამ პრინციპით წავალთ. რაც შეეხება თვითმმართველი ქალაქების სტატუსის გაუქმებას, შეგახსენებთ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ამ საკითხს აპროტესტებენ და მიიჩნევენ, რომ ამ გადაწყვეტილების მიღება საზოგადოების ჩართულობის გარეშე არ უნდა მოხდეს. შეგახსენებთ, რომ 16 მაისს ცნობილი გახდა საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ, რომ 14 თვითმმართველ ერთეულს წერილები გაუგზავნეს და თვითმმართველი ქალაქებისა და სათემო მუნიციპალიტეტების გაერთიანების პროცედურების დაწყება მოსთხოვეს. რატომ არ უნდა გაუქმდეს 7 თვითმმართველ ქალაქს სტატუსი? ამის შესახებ იურისტი ლევან ალაფიშვილი საკუთარ მოსაზრებას გაგვაცნობს. საღამოშიდობისა, მოგესალმებით ბატონო ლევან. მადლობა რომ იღებთ გაიცემაში მონაწილეობას. გესმით ჩემი ხმა ბატონ ლევან? გისმენთ. როგორია თქვენი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით? რატომ არ უნდა გაუქმდეს სტატუსი 7 თვითმმართველი ქალაქისთვის? პირველ რიგში მოგესალმებით თქვენ და რადიო მსმენელს და აუცილებლად უნდა გავაკეთო კომენტარი პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებაზე, ძალიან არასერიოზულ და უსუსურ განცხადებაზე. ამ შეხვედრის შემდგომ, როგორც მედიით გავრცელდა ინფორმაცია, ერეკლი გობახეძემ აი ამ 7 თვითმმართველი ქალაქისთვის სტატუსის გაუქმების სასარგებლო არგუმენტად მიუთითა 2006 წელს თბილისსა და შემდგომზე მოგვიანებით ბათუმში მიმდებარე თვითმმართველი ერთეულებიდან სოფლების მიერთება. წარმოგიდგენთ, ქალაქებს მიუერთდა სოფლები და ეს მოიყვანა იმის არგუმენტად, რასაც დღეს აკეთებენ. ქალაქის სტატუსს. ამ დროს პირიქითა ეს მათი სასარგებლო არგუმენტი არ არის. მთავრობის სასარგებლო არგუმენტი არ არის. პირიქით, ზუსტად ეს მაგალითები მიუთითებს, რომ урбанизация და ხალხთან მეტად სიახლოვე არის დეცენტრალიზაცია. რეალურად ასეთ მთავრობა აკეთებს, ეს რეფორმა არ არის. 2014 წელს სწორადაა აღნიშნული. დღეს უკვე შეიძლება ამაზე საუბარი მთავრობაში ფინანსთა მინისტრისა და შინაგან საქმეთა მინისტრის სერიოზული წინააღმდეგობის პირობებში გიძინა ივანიშვილის დაწყებული რეფორმაა დეცენტრალიზაცია. დღეს კი კვირიკაშვილი ივანიშვილს, რომელმაც მოიყვანა ეს გუნდი მთავრობაში, ეუბნება ეს რასისულელე გააკეთა 2013 წელს რეფორმის დაწყებითო. სულ ცოტა ხნის წინ ამავე გუნდმა გააუქმა რამდენიმე თვის წინ არჩევნების შემდეგ პროგრამა. სოფლებს წარდგეს ის მინიმალური ფინანსები, რაც აი ამ რეგფონდიდან ჰქონდა. ხარჯების დაზოგვა თუ კი უნდათ მარტივ რეცეპტს ვასწავლი. ადგილზე 2014 წლის არჩევნების შემდგომ რომ დაასაქმეს პარტიული აქტივი, ისინი შეამცირონ და დაიზოგება ხარჯები. ძალიან ადვილია და არა თვითმმართველი ქალაქის სტატუსის გაუქმებით. ეს პრობლემა არ ხდება. ხელისუფლება რეალურად რასაც ეხლა აკეთებს, ეს არის კანონზე და ხალხზე, მოსახლეობაზე, საკუთარ ამორჩეულზე ძალადობა. კანონი ავალდებულებს მთავრობას, ავალდებულებს მთავრობას, რომ სანამ ამ გადაწყვეტილებას მიიღეთ, თვითმმართველობის კოდექსში წერია, ადგილობრივ მოსახლეობასთან გაიარე კონსულტაციებიო. რამდენიმე თვის წინ 6 თვე არ არის გასული, მაგრამ ხომ საკუთარსავე მხარდამჭერებს ამორჩეულებსაც კი აღარ ეკითხება. მისგანაც მიიღეს მხარდაჭერა ამ 7 ქალაქში.
ნაციონალურ მოძრაობამაც 2006 წელს ესე ძალადობით გააუქმა, ხალხის უკითხავად გააუქმა და გაამსხვილა თვითმმართველობები. იგივე გზას ადგანან, მასშტაბებია უბრალოდ სხვადასხვა. ეს არ შეიძლება. სტატუსის წარდგენით საქართველოს უბრუნდება საბჭოურ რაიონულ დაყოფას და მმართველობას. ეს არ არის რეფორმა, არც დეცენტრალიზაცია არ არის. ურბანიზაცია და ხალხთან მეტი სიახლოვეა რეფორმა, რაც სწორედაც რომ 2013 წელს ბიძინა ივანიშვილის მიერ პრემიერობისას გაცხადებული დეცენტრალიზაციის პრინციპებში იყო ჩაწერილი. წელს ბოლოს გექნებაო, რას ამბობენ ახლა პოლიტიკოსები, წელს ბოლოს გექნება სტრატეგიაო, მაგრამ მანამდეო ამ 7 თვითმმართველ ქალაქს უნდა გაუუქმოთ სტატუსიო. ანუ არჩევნებს ჩაატარებენ და 2021 წლამდე რაღა აზრი ექნება, რას ჩაწერენ იმ სტრატეგიაში. სტრატეგია საერთოდაც არ იმიტომ რომ 2020 წლამდე ამ თავრობის და ამ პარლამენტის უფლებამოსილების ვადა ხო ეს ხო მარტივი ტყუილია, მორიგი მარტივი ტყუილია. ისევე როგორც თბილისისა და ბათუმის მაგალითის მოყვანა, ისევე როგორც თითქოს სახელი ეცვლება მხოლოდ ამ ყველაფერსო. ეს ხო შეფუთვა, ტყუილით შეფუთვა, საკუთარი ამორჩეულის უპატივცემულებაა. სწორედ ამიტომ ვამბობ, რომ ისეთი ტემპი და ისეთი განზრახვა აქვს, ჩანს ეს იკვეთება მთავრობისგან, რომ გადარჩენა შეიძლება იყოს მხოლოდ სწორედ ამიტომ მოუწოდებდი მე პრეზიდენტს, რომ განაცხადოს თვითმმართველობის არჩევნების თარიღი. იმიტომ რომ თვითმმართველობის კოდექსში წერია, თუ კი არჩევნების გამოცხადების შემდგომ ინაშკაცებს ხელისუფლება და გააუქმებს ამ სტატუსს, ის ამოქმედება მხოლოდ 2021 წლის შემდგომ. მაგრამ თუ პრეზიდენტმა დააყოვნა ამ შემთხვევაში ის ხელს შეუწყობს სწორედ აი ამ ეგრეთ წოდებული ძალადობის ხელშეწყობას. მეორე ინიციატივა, რომელიც საჯაროდ ასე ვთქვათ ჯერკვალის ძალაშია, არა გამთავრებულება მიუმართეთ პრემიერს ხო და ერთ-ერთი ჩემი პერსონალური მოწოდება არის პრემიერისა, რომელიც პირველი იყო იმ საარჩევნო-ციაში, ხო და ძალიან ეფერებოდა საკუთარ ამომრჩეველს. იყოს ერთგული ისევ საკუთარი ამომრჩევლისა და წავიდეს პლებისციტი ჩაატაროს იმ თვითმმართველ ქალაქში. ჰკითხოს საკუთარსავე ამომრჩეველს. თუ არცევს პატივს და აღარ ჭირდება მათი მხარდაჭერა პრემიერს. ხო ამბობს, რომ ხალხის მთავრობა ვართო. წავიდეს და კითხოს, ჩაატაროს პლებისციტი. რატო არ ეკითხება ამ ხალხს? რატო ჩქარობს, რომ ამ თვის ბოლომდე მოასწროს ეს ყველაფერი? ეს არ არის დემოკრატიული პროცესი, ეს არ არის ესე ადვილად გადასაწყვეტი საკითხი და უკან დასაბრუნებელი, იმიტომ რომ უკან დაბრუნება ამ პროცესისა ძალიან დიდი ხნით გადასცემს რეფორმასაც და დემოკრატიულ პროცესსაც, ადგილობრივ დემოკრატიასაც. ვახსოვს 25 სხვადასხვა მთავრობა ცდილობდა, ასე ვთქვათ, საკუთარ ჭკუაზე ემართა და გადაეწყვეტა ადგილობრივი საკითხები. არაერთი იყო ასეთი გვინახავს, ყველა იცით როგორ დამთავრდა დღეს. ანუ დაწყებულს როდესაც უკანაბრუნებ და არ ამბობ რას აპირებს სამომავლოდ. აი დღეს თქვენ მოისმინეთ მაგალითად ან საზოგადოება ან არასამთავრობო ორგანიზაცია ბავშვად 2018-19-20 წელს რას ფიქრობენ, რას გეგმავენ და იმ კონტექსტში საჯდება ქალაქის სტატუსის გაუქმება? ეს ხო არ არის სერიოზული. ეს ხო პირდაპირი დასტურია იმისა, რომ ყოველგვარი ასე ვთქვათ სტრატეგიის გარეშე ერთადერთი პოლიტიკური მიზანი აქვს მართლ პოლიტიკურ ძალას. ყველა დონეზე მოახდინოს ძალაუფლების კონცენტრაცია ერთი პოლიტიკური ძალის ხელში, გარემთავრობის პოლიტიკური ძალის ხელში. ეს ძალიან სახიფათოა დემოკრატიისთვის. არ შეიძლება რომ ყველა თბილისი იქცეს ეგრეთ წოდებულ არა მხოლოდ ცენტრალიზებულ მმართველობის ცენტრად, არამედ თავკომბალად. არ შეიძლება რომ თბილისში რომელიღაც კაბინეტში მინისტრი იქნება თუ სხვა იცოდეს ოზურგეთში ან ზუგდიდში რა ასე ვთქვათ არის სწორი ან რა უნდა მოსახლეობას. ამავე კონტექსტში საკმაოდ საინტერესო წარმოდგება მთავრობა ზრუნავს ესე გადაჭარბებულად ქალაქების თვითმმართველის სტატუსის ჩამორთმევაზე სამეგრელოში წალენჯი ხაზი სენაკში იცით რა მოთხოვნებია უკვე ხელ გვინდა თვითმმართველი ქალაქის სტატუსიო. იმათ რას უპასუხებს მთავრობა? წავიდეს და კითხოს იმ ხალხს. ხომ ის ამომრჩეველია? ხო ხალხთან და ხალხისთვის მუშაობთ, ხო ამას ამბობენ. რატომ არ ეკითხება? რატომ ჩაიკეტა მთავრობა 6 თვის თავზე არჩევნებიდან? ბატონ ლევან, ჩაგაკითხებით თუ შეიძლება, რას ნიშნავს თვითმმართველის ქალაქის სტატუსი? რა სიკეთეებთან არის დაკავშირებული ეს ყოველივე რომ მივაწოდოთ მსმენელს ინფორმაცია მათთვისაც ვისთვისაც ეს არ არის ბოლომდე დააბნოს ამორჩეველი. მაგალითად, დღეს არსებობს სამტრედიის მუნიციპალიტეტი და ქალაქი სამტრედია, რომელიც თვითმმართველი ქალაქი არ არის.
ამავე დროს არსებობს ოზურგეთის თემი და ქალაქი ოზურგეთი თვითმმართველი ერთეული, ანუ ქალაქი ოზურგეთი თვითმმართველია. რა ნიშნავს? ქალაქ სამტრედიას საკუთარი ქალაქის ბიუჯეტი არ აქვს. ქალაქ სამტრედიას თავისი საკუთარი კონება არ აქვს. ქალაქ სამტრედიას თავისი საკრებულო და თავისი გამგებელი არ აქვს. ქალაქ სამტრედიაზე ასე ვთქვათ, პერსონალურად არც ერთი ხელისუფლება არ ზრუნავს და ქალაქ სამტრედიის მაცხოვრებლების მიმართ არც ერთი ხელისუფლება პერსონალურად არ არის ასე ვთქვათ ანგარიშვალდებული. ეს ყველაფერი ქალაქ ოზურგეთს აქვს, ქალაქ ზუგდიდს აქვს, ქალაქ თელავს აქვს, მათ პერსონალურია ყველაფერი. აი ესაა განსხვავება. რას იკეთებს ან ასოცირდება და ასე ვთქვათ, რაში შეაფერხებს რეგიონების განვითარებას ეს ცვლილება? ანუ როგორ აისახება ეს ყოველივე შემდგომ უკვე მოსახლეობაზე? სიკეთეზე უკვე თქვი, იმიტომ რომ რეალურად ეს არის უფრო მეტი სიახლოვე ხალხთან, უფრო მეტი რესურსი ადგილზე და უფრო მეტი ჩართულობა მოსახლეობის და ადგილობრივი საკითხების გადაწყვეტაში. მთავრობა ამითაც მანიპულირებს, არ გაამართლაო. რას ატარებენ თქვან? აი არ გაამართლა ჩართულობამო. ქალაქში, ოზურგეთში თუ თელავში თვითმმართველობა, ქალაქის თვითმმართველობა და რას ატარებენ? აი როგორ ამბობენ რომ გაუარესთაო და არ გაამართლაო. აქვს რაიმე მონაცემი, ჩვენს გითხრან ხალხს, ხო ეგრე დაუჯეროთ მართალია, ხო? არ არსებულა, ანუ ესეც მორიგი ტყუილია და ხალხის საბუთად აგდება. რა შეიძლება, რა შეიძლება იყოს? როდესაც მთავრობას არ აქვს გრძელვადიანი სტრატეგია თვითმმართველობასთან დაკავშირებით და არის ესეთი ფორსირებული მიდგომა, ნებისმიერი ძალადობით, ხალხზე ძალადობით, კანონზე ძალადობით, გაიტანოს თავისი სიჯიუტე, ეს ნიშნავს ერთადერთ სახიფათო პროცესს არა მხოლოდ ადგილობრივი დემოკრატიისთვის, არამედ ზოგადად დემოკრატიული პროცესისთვის. ყველაფრის ცენტრში საკუთარ პოლიტიკურ პარტიულ ასე ვთქვათ ხელში თავმოყრას. ეს არ არის გზა დემოკრატიულ ოჯახში დამკვიდრებისთვის. ის გზა, რომელიც ქართველმა ხალხმა რეფერენდუმზე და ბოლოს უკვე ევროასოცირებით აღნიშნეთ ყველამ ერთად. ეს არ არის სწორი გზა. ბატონ ლევან, ხელისუფლება აპელირებს და თქვენც აღნიშნეთ, რომ არ გაამართლა რეფორმამ, ძირითადი ვთქვათ პასუხი ამაზე ეს იყო. რა პერიოდზე ზოგადად საჭირო რომ რეფორმა შეფასდეს წარმატებულად? ანუ რამდენად არის ეს 2 წელი საკმარისი რეფორმის ამ სიახლის შესაფასებლად? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ამ კითხვას არავინ არ სვავს ან მთავრობაში არც ფიქრობენ ამაზე. ის რეფორმა, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა დაიწყო, კვლავინაურე პერსონალურად მისი დამსახურება და სწორი გადაწყვეტილება იყო ის. და ჩვენ კვირიკაშვილი ახლა უბრალოდ ეს სისულელე ქენიო, მაგრამ ეს ვინ არის სისულელე ხალხმა შეაფასოს და აფასებს ხალხზე სხვათა შორის, ხალხი ადგილზე. რეალურად ის იყო გრძელვადიანი 7 ქალაქის ეგრეთ წოდებულ თვითმმართველ ერთეულებს ჩამოყალიბება. იყო ერთი ეტაპი. მას უნდა მოყოლოდა გაგრძელება და დღევანდელი დღისთვის სტრატეგია უნდა ყოფილიყო შემდგომი ეგრეთ წოდებული ტალღისა, ახალი მუნიციპალიტეტების გაჩენისა, თვითმმართველი ქალაქების გაჩენისა, განსხვავება იქნება თუ გაერთიანების, აი ეს უნდა ყოფილიყო. და მთავრობა უკან აბრუნებს ამ ყველაფერს, საბჭოთა კავშირში გაბრუნებს, საბჭოურ სისტემაში გაბრუნებს და საკუთარ პოლიტიკურ ლიდერს, დამფუძნებელს, საკუთარი პარტიის ლიდერს, აი ესე უდიეროდ ხალხზე აღარ ვამბობ, აი ესე ეთხრობა. ბატონ ლევან, პლებისციტზე უარის თქმა თუ დადგა და სავარაუდოდ ალბათ ის ასეც იქნება თქვენ ვისაუბრიდან გამომდინარე. რამდენ შეიძლება ნიშნავდეს რომ ხელისუფლებამ იცის უკვე მოსახლეობის განწყობა და შესაბამისად შედეგი არ იქნება მათთვის საინტერესო, რაც საბოლოო ჯამში მათ არ მისცემს. ძალიან კარგი კითხვაა და შეგახსენებთ ერთ ფაქტს, რის გამო შეიძლება იქცეოდეს ესე მთავრობა. ჯერ კიდევ კოალიციაში წინა პარლამენტის დროს ყოფნისას რესპუბლიკელებმა, ეროვნულმა ფორუმმა და თავისუფალმა დემოკრატებმა საჯაროდ თქვენს რომ სუში, ანუ სპეცსამსახური ერევა იქ, სადაც მისი საქმე არ არის. ბოლოს კი რესპუბლიკური პარტიის ლიდერებმა ღია ტექსტით დააკონკრეტეს, რაც ნიშნავდა ეს შეხება. მათ თქვენს რომ 2014 წლის ადგილობრივი არჩევნების დროს სია, ქართული ოცნების სია სუსმა დააკომპლექტაო. ესაა ჩვენი უბედურება. ეს ხელი ჩანს დღესაც. ეს არ არის დემოკრატია. ბატონ ლევან, პარლამენტის თავმჯდომარე მირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ გამგებლის ინსტიტუტის გაუქმება ზოგადად არ იგეგმება. როგორც ის განმარტავს, საუბარია გამგებლისთვის მხოლოდ სახელწოდების შეცვლაზე და ამ მიმართულებით დაგეგმილია ცვლილებები. თამაში ზუსტად სიტყვების ჟონგლირებისა, მოთხოვებისა, იმიტომ რომ რეალურად თუ კი მაგალითად ქალაქ ოზურგეთს არ ექნება თვითმმართველი ქალაქის სტატუსი და ის იქნება შემადგენლობაში თემში, მაშინ სამტრედიის მერსა და ოზურგეთის მერს შორის არანაირი განსხვავება არ იქნება, გინდ გამგებელი ერკვას, გინდ მერი ორივე ერთი და იგივე იქნება, მაგრამ თუ ქალაქს ექნა სტატუსი,
ეს როგორ შეინარჩუნოს? ამას როგორ ზუსტად მთავრობა ამაზე არ პასუხობს და სახელების გადარქმევაო, რაღაცაო, მერიო, რა მნიშვნელობა აქვს სახელს? რა მნიშვნელობა აქვს სახელს? თუ კი რეალურ სტატუსი არ გექნება. ეხლა პარლამენტის თავმჯდომარე ექნება თუ პარლამენტის სპიკერი. რა მნიშვნელობა აქვს? პარლამენტ ინსტიტუციურად რა მნიშვნელობა აქვს ამას? კომპეტენციები თუ არ ექნა, ჯეროვანი და თუ კი სტატუსი არ ექნა შენარჩუნებული. საკრებულო ერქმევა თუ ის რა ქვია, ლოკალური ასამბლეა, ეს ცulis რაიმეს? არ ცulis. ძალიან ბავშვურად იტყუება ხელისუფლება. უღრმესი მადლობა. თქვენ იმ წვლილისთვის რაც შეგაქვს სხვათა შორის აი ამ საკითხის განხილვაში, რომელსაც ესეთ დაჟინებით არიდებს თავს ხელისუფლება, რომ საჯარო განხილვები არ იყოს, მაგრამ თქვენ მედია საშუალებებს ამ ყველაფერში შეგაქვს წვლილი და მადლობა თქვენ ამისთვის. დიდი მადლობა. ლევან ალაფიშვილი იურისტი საუბრობდა შეკითხვაზე, რატომ არ უნდა გაუქმდეს 7 თვითმმართველი ქალაქისთვის სტატუსი. ლევან ალაფიშვილი ფიქრობს, რომ ამ თემაზე პლებისციტი უნდა დაინიშნოს. ღეთერს დავუბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში, მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ. მადლობა რომ გვისმენთ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. საღამოშიდობისა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ ღეთერში განვაგრძობთ მუშაობას პროექტით ვუსმენთ ერთმანეთს. თვითმმართველი ქალაქების სტატუსის გაუქმება არის საკითხი, რომელზედაც დღეს ვსაუბრობთ. როგორ ფიქრობთ, უნდა გაუქმდეს თუ არა 7 თვითმმართველ ქალაქ სტატუსი? 292-11-88, 292-11-89 ღეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრები. გაცემის პირველ ნაწილში სტუმრად გვყავდა ლევან ალაფიშვილი, რომელიც ფიქრობს, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა გაიმართოს და დაინიშნოს პლებისციტი. ღეთერში გვართვება ირაკლი მელაშვილი, ექსპერტი თვითმმართველობის საკითხებში. საღამოშიდობისა, მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მადლობა მოწვევისათვის, მოგესალმებით. ბატონო ირაკლი, გორი, თელავი, ზუგდიდი, ოზურგეთი, ახალციხე, ამბროლაური და მცხეთა იგეგმება, რომ ამ ქალაქებში გაუქმდეს თვითმმართველის სტატუსი. რას ნიშნავს თავად თვითმმართველის სტატუსი ქალაქისთვის? რა სიკეთეებთან არის დაკავშირებული და როგორ აისახება მოსახლეობაზე უკვე შემდგომ გაუქმება? ანუ რაში შეაფერხებს რეგიონების განვითარებას ეს ცვლილება? პირველ რიგში მინდა თქვა ის, რომ თვითმმართველის სტატუსი ქალაქისათვის ნიშნავს იმას, რომ ქალაქს აქვს საკუთარი ბიუჯეტი, აქვს საკუთარი არჩევითი ხელმძღვანელობა, ქალაქის მერი, რომელსაც ირჩევს ქალაქის მოსახლეობა, აქვს არჩევითი საკრებულო, ქალაქს აქვს შესაძლებლობა განახორციელოს საკუთარი პროგრამები და მოსდან განახორციელოს პროგრამები, რომელიც ხელს შეუწყობს ქალაქის განვითარებას. შეუწყობს მოსახლეობის ცხოვრების დონის ამაღლებას. ქალაქს აქვს შესაძლებლობა გადადოს ხელშეკრულებები, ქალაქს აქვს შესაძლებლობა მოიზიდოს ინვესტიციები, განკარგოს ქონება, განკარგოს საკუთარი ფინანსები. ყველა ეს შესაძლებლობა ქალაქს ერთვება მას შემდეგ, რაც ის კარგავს თვითმმართველის სტატუსს. ანუ ქალაქი ხდება სათემო მუნიციპალიტეტის ნაწილი. კი ბატონო, მუნიციპალიტეტში იქნება არჩეული ხელმძღვანელობა, ოღონდ ეს იქნება არჩეული ხელმძღვანელობა ქალაქის და იმ სოფლების, რომლებიც შევლენ მუნიციპალიტეტში, ბიუჯეტი, რომელიც ექნება ამ მუნიციპალიტეტს, უნდა გაიყოს ქალაქებზე და სოფლებზე. აქ იქნება სხვადასხვა ინტერესი, ბუნებრივად, იმიტომ რომ ქალაქებს აქვს ურბანული განვითარების ინტერესი, წყალსადენის მოწესრიგება, შიდა საქალაქო გზები. და ასე შემდეგ სოფლებს ძირითადი ინტერესი მაინც დაკავშირებული აქვს სასოფლო სამეურნეო მიწებთან და ასე შემდეგ. ანუ ეს ინტერესთა სპოობა შექმნის გარკვეულ ინტერესთა კონფლიქტს მუნიციპალიტეტის შიგნით, რაც ხდება ყველა მუნიციპალიტეტში უკლებლივ, სადაც გვაქვს, ასე ვთქვათ, სადაც არიან გაერთიანებული როგორც ქალაქები, ისე სოფლები. ასე რომ ძალიან ბევრი რამ პირველ რიგში დამოუკიდებელი განვითარების უფლება, საკუთარი მომავლის დაგეგმის უფლება, სივრცითი განვითარების საკითხების გადაწყვეტა, გეგმის შედგენის უფლება, ასე შემდეგ ეს ყველაფერი ქალაქს ერთმევა. ქალაქი რაც თავარი არ იქნება იურიდიული პირი, პატარა ერთი ფურცელი ხალხის შეძენაც რომ მას დაჭირდეს, მაგრამ ამისათვის უნდა მიიღოს თანხები სათემო მუნიციპალიტეტიდან. ბატონო ირაკლი, რატომ მიიღო თქვენი აზრით ხელისუფლებამ ეს გადაწყვეტილება? მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარე
რას ამბობს პარლამენტის თავმჯდომარე? ამბობს, რომ გამგებლის ინსტიტუტის გაუქმება არ იგეგმება და რომ საუბარია მხოლოდ გამგებლისთვის სახელწოდების შეცვლაზე და ამ მიმართულებით დაგეგმილი ცვლილებები ატარებს ტექნიკურ ხასიათს. ნუ ეს არის აბსურდი. მე მრავალი ძალიან გაუგებარი განცხადება ვნახე ამ თვეების განმავლობაში, რომელსაც ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები აკეთებენ. იგეგმება ქალაქებისათვის სტატუსის გაუქმება, ეს ამაზე ოფიციალურად იმჟელა მთავრობამ და ეს საკითხი შეიტანა საქართველოს პარლამენტში. ჟელობა განხორციელდა საქართველოს კანონმდებლობის დარღვევით, იმიტომ რომ ვალდებული იყო საქართველოს მთავრობა სანამ ამ საკითხს განეხილავდა. კონსულტაციები გაევლო ადგილობრივ მოსახლეობასთან, ასეთი კონსულტაციები არ ჩატარებულა. და საუკეთესო გზა იმისა, რომ გავიგოთ ამ ქალაქების მოსახლეობის აზრი, რა თქმა უნდა, არის პლებისციტი. რატომ გადადგა მთავრობამ ეს ნაბიჯი, მე ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვით, აბსოლუტურად გაუგებარი არის, ეს არის წამგებიანი პოლიტიკურად, ეს არის წამგებიანი ქვეყნის ურბანული განვითარების თვალსაზრისით, ერთ-ერთ ბოლო ადგილზე ვართ ევროპაში ურბანული განვითარების კუთხით და ქვეყნის განვითარების ერთ-ერთი ინდიკატორი არის ურბანული განვითარება, სამწუხაროდ ურბანული განვითარება ამ მხრივ შეფერხდება, იმიტომ რომ ქალაქი რომელსაც არ აქვს თვითმმართველობის სტატუსი და არ აქვს საკუთარი ბიუჯეტი და ყველაფერი ის, რაზეც მე გელაპარაკეთ, ასეთ შემთხვევაში ურბანულ განვითარებაზე რთული იქნება საუბარი. საერთოდ როდესაც ვლაპარაკობთ, რომ ჩვენ მივიდივართ ევროპისაგან, ევროპული გზისაგან, ერთ-ერთი ქვეყანაც ვერ დამისახელებს, სადაც ქალაქებს თვითმმართველობა არ გააჩნია. ყველა მაგალითი, რომელიც მათ მოჰყავდათ ჟელობის პირველ ეტაპზე იყო უბრალოდ რთული. ბეტონო ირაკლი, გამოითქვა მოსაზრებები თავად ხელისუფლების მხრიდან, რომ მოკლედ დეცენტრალიზაციამ და რეფორმამ არ გაამართლა. რამდენად არის საკმარისი 2 წელი რეფორმის შესაფასებლად მithumetes ამ მიმართულებით საჭირო და რა მისცა თავად ამ ქალაქებს ამ ორწლიანმა პერიოდმა თუნდაც? ყველა ის ციფრი და რიცხვი, რომელიც მოყავდათ, მათ იყო არასწორი. ქალაქებში გაიზარდა გაყოფილ მუნიციპალიტეტებში მნიშვნელოვნად გაიზარდა საკუთარი შემოსავლები ქალაქებში დაიწყეს ქალაქის განვითარების სტრატეგიებზე მუშაობა 2 წელიწადში საკმაოდ ბევრი გახდა და საკმაოდ მნიშვნელოვანი სხვაობა არის იმ ქალაქებში, რომელსაც მიიღეს თვითმმართველობის სტატუსი, იმ ქალაქებთან შედარებით, რომელიც დავტოვეთ მუნიციპალიტეტში. არ გაამართლა, გეტყვით რა, არ გაამართლა იმან, რომ შეაჩერეს რეფორმა, არ გაამართლა იმან, რომ ის საკითხები, რომელიც კოდექსში არის გაწერილი, მათ შორის ფონების გადაცემა, ფინანსების დეცენტრალიზაცია, გამოთანაბრები, ტრანსფერის შეცვლა, ეს კანონის შესრულება ირღვევა, იმიტომ რომ მთავრობამ ეს არ შეასრულა. ამან ყველაფერმა რა თქმა უნდა არ გაამართლა, თუ ასე მიუდგებიან, რომ ქალაქების თვითმმართველობა არაფერს შუაში არის. და ერთადერთი რამაც არ გაამართლა პრობლემა არის იმაში, რომ რაც იყო დაგეგმილი რეფორმაში, რაც არის გაწერილი კანონში, ფაქტობრივად არაფერი შესრულებული არ არის. ამ 2 წლის განმავლობაში. აი ამან არ გაამართლა ნამდვილად. რა სჭირდებათ თავად რეგიონს განსავითარებლად? რა არის საჭირო მოკლედ რეგიონული განვითარებისთვის? თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთ ბოლო ადგილზე ვართ ურბანული განვითარების თვალსაზრისით. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც უნდა გააკეთდეს? ძალიან ბევრი რამ არის რეგიონალური განვითარებისათვის საჭირო. პირველ რიგში გამოსავლენი არის რესურსები გაგვაჩინა თითოეულ რეგიონში. ამ რესურსებიდან გამომდინარე უნდა გაკეთდეს რეგიონული განვითარების პროგრამები. აუცილებელი არის რომ არსებობდნენ რეგიონებში სწორედ რეგიონულ განვითარებაზე გასულებელი ორგანოები და არ იყოს ეს ცენტრალიზებული, როდესაც ეკონომიკის სამინისტროს რომელიღაც სამსახურს ევალება ეს ყველაფერი და ისინი თვითონ არიან მაინც და მაინც გაფუძნებელებული ამ საკითხებში და არც არავინ არ თხოვს მათ ამ გაკეთებას. აუცილებელი არის რომ არსებობდეს ძალიან მკაფიო კონცეფცია მთავრობის მხრიდან თუ როგორ და რანაირად აპირებს ის რეგიონულ განვითარებას, როგორ აპირებს ინვესტიციების მონიტორინგს, როგორ აპირებს პროექტების განხორციელებას. მე პირველ რიგში მინდა ვთქვა ის, რომ როდესაც საუბარია იმაზე, რომ საქართველოში 3 მილიარდი იხარჯება სივრცის განვითარებაზე, გზების გაკეთება ეს არ არის სივრცის განვითარება, ეს არის ბევრად რთული პროგრამა და ბევრად რთული პროექტი.
რომელიც ძალიან ბევრი კომპონენტისგან შედგება და უმჯობესი იქნება მთავრობა დაფიქრდება ამაზე სერიოზულად. მაგრამ ერთი რამაც უნდა ვთქვათ, პირველ რიგში საჭირო არის ის, რომ მთავრობამ გაიცნობიეროს, რომ თბილისიდან ყველა სოფლის ყველა ქალაქის პრობლემას მოგვარება არის შეუძლებელი. რომ ადგილობრივი მოქალაქეების შართულობის გარეშე შეუძლებელია გადაწყვიტოს ის პრობლემები, რაც არის ამ სოფლებში და ქალაქებში. რომ ადგილობრივ მოსახლეზე მეტად არავინ არ არის დაინტერესებული თავისუფალი სოფლის და ქალაქის პრობლემების გადასაწყვეტად, რომ თბილისელმა ჩინოვნიკმა, რომელიც საერთოდ ჩასული არ არის ამ სოფლებში თუ იმ ქალაქში არ შეიძლება მიიღოს გადაწყვეტილებები თუ რა უნდა გაკეთდეს ამ სოფლებში მოსახლეობის და ქალაქებში მოსახლეობის ცხოვრების დონის ასამაღლებლად. ეს მენტალური ცვლილება არის პირველ რიგში საჭირო ხელისუფლებაში. უღრმესი მადლობა და ბოლოს შეკითხვას დაგისვამთ ვიდრე დაგემშვიდობები. თვითმმართველობის გაუქმების შემდეგ რა პერსპექტივებს ხედავთ, რა მოლოდინები გაქვთ თქვენ? ქალაქებში თვითმმართველობის გაუქმება ეს გადადგმული ნაბიჯი არის ერთ მნიშვნელოვნად. მოლოდინები არაფერი არ მაქვს კარგის ამ კუთხით. იქიდან გამომდინარე, რომ ამდენადაც ვიჭირეს შეფტენ პარლამენტის თავმჯდომარე და რეგიონული და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ხელმძღვანელი არასამთავრობო ორგანიზაციებს, რაც ინფორმაცია მაქვს არანაირი სოფრი გეგმა იმისათვის, რომ უნდა გაგრძელდეს თვითმმართველობის რეფორმა, მათ არ წარმოუდგენიათ. იყო კიდევ ძალიან არასწორი საუბრები, რომ რადგან ახლა თვითმმართველობა მოდი გზებზე წლებს მოუარო და თვითმმართველობას მერე მივხედავთ და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ძველი საბჭოთა და მერე ნაციონალური მოძრაობის დროს გაგრძელებული სიმღერის ასე ვთქვათ მორიგი გამოვლინება ადამიანებს არ ესმის როგორ ვითარდება სახელმწიფო. სახელმწიფოში რომელშიც მონაწილეობას, რომლის მმართველის მონაწილეობას არიღებს საზოგადოება ასეთ სახელმწიფოს სწრაფი და ეფექტური განვითარება არ უწევია და ჩვენ მუდმივად პოლიტიკური პრინციპებისგან ვიქნებით მიდრეკილი, იმიტომ რომ მოსახლეობა რომელიც ჩამოშორებული არის ქვეყნის მართვას და ქვეყნის მართვაში გულისხმობ იმას, რომ ცივილიზებულ ქვეყნებში მოსახლეობა იყოს პირველ რიგში და მისი ჩართულობით ხდება გადაწყვეტილებების მიღება იმ ქალაქების და სოფლების პრობლემების თაობაზე, რომელშიც ცხოვრობს ეს ადამიანები, როდესაც აი ეს პრინციპი არ ხორციელდება და ყველაფერი ცენტრალიზებულად ხდება, კარგს მე არაფერს არ ველი ასეთი წარებაში. ბატონო ირაკლი, კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვამთ, შეიძლება ზურაბ ალავიძემ სწორედ დღევანდელი შეხვედრის შემდეგ განაცხადა, რომ ჩვენ არაერთხელ განვაცხადეთ, რომ დეცენტრალიზაციის პრინციპები მივიღეთ 2014 წელს და რომ დეცენტრალიზაციის ძირითადი სიკეთები მოსახლეობამ რომ იგრძნოს, ამისთვის ადგილზე არის უკეთესი მმართველობა საჭირო და ამ პრინციპით წავალთ. რას ნიშნავს ეს განცხადება? ბატონ ზურაბს უნდა გითხოთ ის თუ უკმაყოფილო არის ადგილობრივი მმართველობის დონით პირველ რიგში ეს ადგილობრივი პარლამენტი ყველა წარდგენილი არის მმართველი პარტიის მიერ, ხო? დიახ. მათ წარადგინეს და მათ გაიმარჯვეს არჩევნებში, ამიტომ ალბათ ეს საზოგადოებას კი არ უნდა უთხრას, არამედ უნდა უთხრას ხალხი პრემიერ-მინისტრის მთავრობის წევრებს, პოლიტიკურ ხელმძღვანელობას. მე ვფიქრობ, რომ ეფექტური მმართველობა ჩვენ გვესაჭიროება არა მარტო ადგილობრივ, არამედ ცენტრალურ დონეზე. თუ ავიღებთ რამდენად ეფექტური არის მმართველობა ამა თუ იმ დონეზე, მე ძალიან ბევრი სამინისტრო, ძალიან ბევრი პარლამენტარი ვიცი, რომლის საქმიანობითაც უკმაყოფილო არის საზოგადოება, მაგრამ არავის არ დაუყენებია საკითხი ან პარლამენტის გაუქმების, ან სამინისტროს გაუქმების, ხო, ვაპარაკობთ როგორ გავაუმჯობესოთ. ის რაც უმჯობესებელია, რა თქმა უნდა, ადგილობრივ დონეზეც მმართველობა გასაუმჯობესებელია, ბევრი რამ არის გასაკეთებელი, ოღონდ ძალიან ბევრი რამ აქედან დამოკიდებული არის ცენტრალურ ხელისუფლებაზე, იმიტომ რომ ჩვენ თუ გვინდა რომ ნორმალური ხარისხის მომსახურება მიეწოდებოდეს ადგილობრივ მმართველობაში, ეს ვერ განხორციელდება თუ ცენტრალურ ხელისუფლება სტანდარტებს არ შეიმუშავებს. ამ სტანდარტებს არ აკეთებს ცენტრალური ხელისუფლება. თუ გვინდა რომ ნორმალური გზები იგებოდეს, ასევე სტანდარტების პრობლემასთან გვაქვს საქმე, სტანდარტიზება უნდა მოხდეს ამ საქმის და უნდა ძალიან მკაფიოდ კრიტერიუმები იყოს დადგენილი, ესეც არ არის დადგენილი. ბატონო ზურაბ ალავიძე მუშაობდა იმ ეკონომიკის სამინისტროში, რომელმაც 2000-იანი წლები 2007-2008 წელს აბსურდული გადაწყვეტილება მიიღო, როდესაც გითხრა 50 ქვეყნის სტანდარტები მუშაობს ქვეყანაში და საქართველოში არ არის არც ერთი სპეციალისტი, რომელმაც ეს სტანდარტები იცოდეს. ბევრი რამ არის გამოსასწორებელი ადგილობრივ და ცენტრალურ დონეზეც, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. თუ რომელიმე ორგანო არაეფექტურად მუშაობს, უნდა ეცადოს მის გამოსწორებას. გაუქმებაზე მოდი აბა გამოვკითხოთ მოსახლეობა
ზოგიერთი სამინისტროს გაუქმებაზე უფრო მეტი მხარდაჭერა იქნება თუ თვითმმართველი ქალაქის გაუქმებაზე. არ მგონია ქალაქების მხარეს გადაიხაროს ამ კურსებში უპირატესად. უღრმესი მადლობა ირაკლი მელაშვილი საუბრობდა ექსპერტი თვითმმართველობის საკითხებში. როგორ ფიქრობთ, უნდა გააუქმდეს თუ არა შვიდ თვითმმართველ ქალაქს სტატუსი? შეგიძლიათ დაარეკოთ და ისაუბროთ დღე ეთერში. ნომრები გახლავთ 292 1188 292 1189. მსმენელი გვიკავშირდება, ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მისი მოსაზრება დღე ეთერში. საღამშვიდობისა, მოგესალმებით. საღამშვიდობისა. მოგესალმებით. რაშია საქმე ჩვენი თვითმმართველობის სისტემის შემოღება იყო ეს ნაბიჯი გადადგმული წინ ევროპული დემოკრატიული ქვეყნის სტანდარტებისაკენ. იქიდან გამომდინარე რომ მოსახლეობის განვითარების კულტურული და კომუნიკაციების დონე წავიდა წინ და თავისთავად ხადია ჩვენ რომ არ ჩავჩენილი ყავით იმ საბჭოთა კომუნისტური სტანდარტების ეპოქაში, ამიტომაც აქედან გამომდინარე მივიღეთ ეს გადაწყვეტილება რომ იმის გამო რომ ჩვენ ვაპროტესტებით იმას რომ თბილისი ივსება რეგიონების მოსახლეობით აქედან გამომდინარე იყო მიიღებული სწორი გადაწყვეტილება რომ რეგიონების მოსახლეობა თვითმმართველობის სახით დავამაგროთ თავიანთ ადგილ-მამულში ანუ იქ სადაც დაიბადნენ და გაეზარდნენ იქიდან გამომდინარე რომ თბილისში მიღებული სწავლა განათლების გამოყენება მომხდარი იყო თავისი ადგილობრივ რეგიონის განვითარებასთან მიმართებაში. ერთადერთი მიზეზი რაც იყო რომ თვითმმართველობას აუქმებენ, იმიტომ რომ ვითომ ვიღაცამ ძალიან დიდი თანხები გამოიწევა პრემიების და დანამატების სახით, მიბაძესა თბილისის აბსურდულ ანომალიურ მოვლენას, რაც ხდება მერიაში და საკრებულოში და ასე შემდეგ. იმის მაგილად რომ დაუწესონ ზღვარი და მოთხოვონ პასუხისგებლობა პრემიებთან დანამატების მიმართებაში და ნეოპოტიზმის გაყვებასთან მიმართებაში რასწვევიან ისიც აკეთებენ ესეთ ქირურგიულ ოპერაციას ამპუტაციის სახით. როგორ შეიძლება გააუქმოთ თვითმმართველობა და მე ის ხალხი ნასწავლი უნდა ჩამოვიდეს ესეთ თბილისის შეავსოს, არა? აი როგორ შეიძლება ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარების გარეშე განვითარდეს რეგიონი? მე მგონი ეს არის დიდი დანაშაული. თუ უბრალოდ ჩვენ მერების სახელი წოდების შემოტანა გვინდა იქ და მერის არჩევნების მოწყობა არის საჭირო და არაფერი არ იცვლება ამასთან მიმართებაში და არ იცვლება ის კოლექტივი რაც გასეულდა. თავისთავად ხადი ეს კარგია, მაგრამ თუ ამით სულ ყველაფერს საუქმებდა, ყველაფერი მთელი მართლობის ძალა გამოგავს ქალაქის ცენტრში, თბილისიდან უნდა მართო რეგიონები, ეს არის სრული აბსურდი, იმიტომ რომ ადგილობრივზე უნდა იყოს მართველი ძალა, სადაც პრაქტიკულად შეიძლება ზოგიერთი რეგიონი გაცილებით უფრო მეტ თანხას აკეთებდეს და დაუნდეს თბილისში. თუ ვინმეს რაღაცა უჭირს, მაშინ მას უნდა მისცეს ხვარი, იქ უნდა დაამაგრო მოსახლეობა, აუხსნა ჩაუტარო კონსულტაციები, ინტერნეტის მეშვეობით, პირდაპირ ეთერების ჩართვის მეშვეობით, ამის საშუალებას იძლევა თანამედროვე ტექნოლოგიები და არ უნდა გადავდგათ ნაბიჯი უკან. გასაგებია, უღრმესი მადლობა დაკავშირებისთვის, საერთოდ დრო ფაქტობრივად ამოწურულია, რატომ არ უნდა გააუქმდეს თვითმმართველ ქალაქს სტატუსი. ლევან ალხფიშვილი ამ საკითხთან დაკავშირებით ფიქრობს, რომ ამ თემაზე უნდა ჩატარდეს პლებისციტი და ამის შესახებ გაცემის პირველ ნაწილში ისაუბრა. ქალაქს, რომელსაც არ აქვს საკუთარი ბიუჯეტი, საკუთარი შემოსავლები, საკუთარი ქონება, არ აქვს შესაძლებლობა განსაზღვროს საკუთარი განვითარების პრიორიტეტები, ხელგაწვდილი მოუწევს იარული ნებისმიერი სასიკეთო წამოწყებისთვის აუცილებელი დაფინანსების მოსაპოვებლად. აცხადებდა ჩვენს ეთერში ექსპერტი თვითმმართველობის საკითხებში ირაკლი მელაშვილი. ამ ყველაფრის პარალელურად შეგვიძლია მოვიყვანოთ პარლამენტის თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის განცხადება, რომელიც ფიქრობს და ამბობს, რომ გამგებლის ინსტიტუტის გაუქმება არ იგეგმება, როგორც თავმჯდომარე განმარტავს, საუბარი გამგებლისთვის მხოლოდ სახელწოდების შეცვლაზე და ამ მიმართულებით აგეგმილი ცვლილებები ატარებს მხოლოდ და მხოლოდ ტექნიკურ ხასიათს. თქვენ მოისმინეთ ჩვენი მსმენელის მოსაზრება, სამწუხაროდ დროის დეფიციტის გამო შეუძლებელია სხვა მსმენელების შემოყვანა. ვიდრე ერთმანეს დავამშვიდობებით შეგახსენებთ, რომ რადიო იმედი და სოციალური პლატფორმა ახორციელებენ ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას. ჩვენ დღეს ვეხმარებით ძალიან პატარა ბიჭს 11 წლის გიორგი კალომლეწავს. მას აქვს ძვლის გიგანტურ უჯრედოვანი სიმსივნე და საზღვარგარეთ ჭირდება გადაუდებელი ოპერაცია, რომელიც საერთო ჯამში 18611 ლარი ღირს. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა დარეკოთ ნომერზე 0997108082 არის ღირებულება გახლავთ 1 ლარი. ასევე დამატებითი ინფორმაციისათვის ეძიოთ ვებგვერდს www.help.gr და დაეხმაროთ დღევანდელ ბენეფიციარს. ჩვენ ამ კვირაში ვეხმარებით 11 წლის გიორგი კალომლეწავს. მადლობა ყურადღებისთვის, ღეთერს დაუბრუნდებით უკვე ხვალ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 292 11 88 292 11 99. უსმენთ ერთმანეთს.